ხო და გემო დარებით ჩემს მომავალ თაობას უფლის კვალზე იარეთ, ნაცვლად ძმათა ომისა მორჩილებით შეაღეთ კარი ამბიონისა, გონება არ დაუთმოთ ცოდვას ფიქრად მოწოლილს, ბოროტებას ნუ დარგავთ, ჩაიხუტეთ ობოლი, რწმენით მამა პაპური და ხათქუნეთ თასები, კაენს ნამოქმედარში ნუღარ დაემსგავსებით, სულ ცოდვა გამოგლიჯეთ, ყური კეთილს ათხოვეთ, საქართველოს დიდები ჟამი მომი ახლოვეთ, გახსოვდეთ რომ ამ ქვეყნად არ არსებობს პირადი, ლუკმა გაუნაწილეთ, მიუსაფარს მივარდნილს ჭეშმარიტი გზის მკვლევად, ერთი გქონდეთ კომპასი, სადაც სიყვარულია, სადაც გიხმობთ მოყვასი, გონაბნეულ ასულის დევნა არის საცდური, ჩანასახში ჩაკალით საქმე არაკაცური, პატიების მომთხოვნელს მუშტებს ნუ მოუღერებთ, ტყუილს ნუ გაამეფებთ, ნამდვილ გრძნობებს უმღერეთ, კუპრის ტრფოფში ჩაფერფლილს გამაგონეთ ძახილი, სამშობლოსთვის ნალესი დამანახეთ, მახვილი ჯოჯოხეთის ქვესქნელში გამაგონეთ შავლეგო, მინდა სულმა ქართულმა საძვერენი წალეკოს, ჯერა მე იმედება რომ გოლგოთას გავივლით, ქართულ სულსაც დავანთებთ ცაზე, ჩირაღდანივით არ დაკარგოთ ოღონდაც ძლიერობა, ერთობა ერთმანეთის სულისთვის უფალს თხოვეთ შენდობა, გულით მიუსამძივრეთ სევდას, ცრემლად ჩამოშლილს, სუნთქვა გადააფარეთ დედის ხელებს გათოშილს, დამანახეთ ქართველი ერი როგორ აშენდა, ჩამომძახეთ რომ დილა ბედნიერი გათენდა, მამა-პაპის ნასისხლაც ფუჭად არ ჩაუვლია, რომ ქართველის მოჩურნე ყველა დამარხულია, გუნდმა იადონების გული შემომინგრიოს, ვისაც შური აცოცხლებს, შურიც იმან იძიოს. თქვენ კი მიტევებასთან მოახდინეთ თანხვედრა, დამანახეთ ბოროტი მადლმა როგორ გახედნა, რაღა გითხრათ, მიწა ვარ, სხვა რამ არ დამრჩენია, აწმყომ ჩვენ არ გვიწყალა, მომავალიც ჩვენია. აი ესე.